ჩვენი დღევანდელი სხვადასხვა დღის ბოლო ბლოკში დავბრუნდით. სიხალვათია და მინდა ახლა გადაცემის ბოლოს თქვა რა რა ხდება ჩვენს თავს. დღეს უნდა ყოფილიყო ჩვენი მეოთხე წამყვანი ბაია, მაგრამ ბაეს აქვს უსაპატიო ვესი მიზეზი, იმიტომ რომ აი ხა 3 საათზე ტარტუფს თამაშობენ თეატრალური ფესტივალის პროგრამაში და ბაიკოს დილიდან ქონდა გენერალური რეპეტიცია და ხა ემზადება უკვე სცენაზე გასასვლა. აა, შუა დღეს ხო, მე ანახე. დიმიტრი აკი პირველი ბლოკი დამოყოლებული, ყველა ბლოკს ესე ასრულებდა რომ წავალვე მალე წავალვე, იმიტომ რომ ახალი გადაცემა იწყება სამეორის ეთერში სპორტული და სწორედ ამ პირველი გადაცემის ჩაწერა. და ჩვენ 500-ნები აქ ვართ სტუდიაში, კიდევ ერთ მოგესალმებით და შემოგვერთა 1000-ანი ბათატურაში. გამარჯობა, ესე დრო გვაქვს საკმარისი. ძალიან კარგი, ნუ ბაიას და იმას გარეშე ძნელია, მაგრამ ნუ ისეთ საპატიო მიზეზები ქონია. შევეცდებით რომ კარგი მსმენელები ვიყავით. არ ვაგზნებინოთ ჩვენს მსმენელებს. ეს სიცარიელე. ეს მსმენელს როგორ იცი ხოლმე შენ? მე რადიოდან გამოყოლებული რო გაქვს. არა, სხვათაშორის რატო იცი რომ მე ტელევიზორს ხულებ არ მიყვარს და მოსმენით კი, ანუ არის ჩესთან ადამიანები, რომელიც ტელევიზორს იყენებენ მოსმენისთვის. აჰა. კი, ასეთი შემთხვევებიც არის. ამიტომაც არის ხოლმე მაგალითად რომ აი სერიალები მე მაგალითად ვიზუალურად ხო არ მინახავს სერიალები ხა გარდა ერთი სერიალისა ყველა სერია მოკნა ნახე. რომელი გარდა ერთი რო ხა ისეთი მაინტრიგები? ნებების ჭუჭუტანიდან ასე ხო. სოციალიები არათუ გიჟდები მას რა გამარებინა ნებების ჭუჭრუტანე ეს ატმიკურ კიტონას ბრალია სხვაშეს და აი დაკვირვებული არა მხოლოდ ვიზუალურად აი მოსმენითაც კი არის ძალიან ძიმე ჩემი ნერვებისთვის თუ არ ჩავთვლით რა თქმა უნდა ქეთი დევდარიანს რომლის ნიჭიერებასაც მე მგონი არა მარტო ხელები არ აწევია აი თანხმები დაავია კარგით კი ბატონო ეხა გადავალ საქმეზე პირველ რიგში ესე იგი დღეს ძიმე თემაზეც მოგვიწევს საუბარი, უმძიმეს თემაზე. ეს არის, იცით რომ არ თავდება ეს პროცესი, რომელიც 1801 წელს დაიწყო და დღემდე არ დაუსრულებელი და ჩვენი მოუშორებელი პრობლემაა. რუსეთის იმპერიის ფაქტორს გულისხმობ. იცით რომ დღესაც იმართება აქცია, ალბათ იცით, აი ამ წუთებში უამრავი ადამიანი მიემართება დანში. ხო, დონში სადაც აქცია არის დაგეგმილი, რა თქმა უნდა, სულად მშვიდობიანი, რა თქმა უნდა, არა იმის იმედით, რომ რუსეთის იმპერია შეიცვლება ამ აქციის შედეგად და უარს იტყვის თავის დამოკიდებულებაზე, თავის ხასიათსა და ბუნებაზე, რომელიც უკვე ჩამოუყალიბდა ასეულ წლების მანძილზე. რა თქმა უნდა, ამის იმედი და ილუზიები ჩვენ არა გვაქვს, მაგრამ ჩვენი ზღმარწმენით ნებისმიერი პროტესტი, ნებისმიერი აქცია, ნებისმიერი ჩვენი გულის ტკივილი და ჩვენი გამოხატულება დამოკიდებულებისა, ჩვენი ქვეყნის მიმართ, საერთაშორისო სამართლის მიმართ, ფასეულობების მიმართ, მტრის მიმართ, ოკუპანტის მიმართ, ეს არის აუცილებლად გამოსახატები მაინც ყველგან, ყოველთვის რაც ამ შესაძლებლობა გვექნება და რამდენადაც ვიცი, ესე იგი საერთო აქცია იგეგმება ახლა მომავალ კვირას, ესე იგი 3 საათზე. ეს არის რამდენადაც მე ვიცი უნივერსიტეტის სტუდენტების არამხოლოდ თბილისის სტუდენტების არამედ საერთოდ სტუდენტების ინიციატივა და ამაში მონაწილეობს მიიღებს ალბათ არამხოლოდ სტუდენტი და ახალგაზრდა ალბათ საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე სადაც ხორობს ეგ საქართველოს ნებისმიერ ცენტრში შეუძლია იყოს მონაწილე ამ მშვიდობიანი აქციისა ამ ცოცხალი ჯაჭვისა იმ პროტესტის გამოსახატავად რომელიც არის ჩემს აზრით აუცილებელი გასაკვირეს ილუზიები არა გვაქვს კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ჩვენ ამით ერთ დღეში და რადიკალურად შევცვლით მაგრამ იმ დანარჩენი სამყაროსთვის ვისი ხმაც არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ვისი მხარდაჭერა ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი ვისი თანადგომა ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი მათთვისაც აუცილებელი არამხოლოდ ჩვენთვის ხო შეხოში შევცვლით ვარ შევცვლით გაჩუმება და არ რეაგირება არის უბრალოდ აბსოლუტურად გეთანხმები ნინო არის სვანურ ფოლკლორში არის ნუ ისეთ ბევრი მაგალითები აქვს სვანებს და ერთი შესანიშნავი ლექსი ხალხური რომელსაც რომის ფრაზა ძალიან მიყვარს იმის შესახებ ბძოლას ყოველთვის აქვს აზრი აი ყოველთვის აქვს აზრი განსაკუთრებული შეიძლება იმ წუთში აღარ მიიღო შედეგი მაგრამ მოდის რომ აუცილებლად მიიღებ ამ შედეგს და მინდა რომ ჩვენ ყველამ გავაცნობიეროთ რომ ეს არის ესე იგი 21 საუკუნე ზოგისთვის ქვეყნებსაც სრულად დაუჯერებელი ისაც ხდება აგერ ჩვენ დედაქალაქიდან სულ რამდენიმე 10 კილომეტრში სრულად დაუჯერებელი და ეს ადამიანები ყველაფერს დავიდავნებოთ საერთაშორისო დამოკიდებულება საერთაშორისო რეაქციას ჩვენი მეგობრებს ის ადამიანები ვინც არის უშუალო მსხვერპლია ესე იგი პირდაპირ მსხვერპლია ამ ეგრეთ წოდებული სოციალური ოკუპაციისა ან საერთოდ რუსული ოკუპაციისა რომელიც აღარ დამთავრდა სამწუხაროდ იმ ადამიანებისთვის ნებისმიერი საიდანაც უნდა ჩავიდეს ადამიანი თანადგომა ან ადგილიდან რომ ხარ დაუჭოს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია რომ შენ მარტო არ ხარ აი ამ იმპერიის არო შენი ქვეყანა როგორი პატარაც არ ნაოს მაინც შენთან არის სულ გამუდმებით და ყოველთვის
ამიტომაც იმ ხალხის სადმე მინდა გამოვხატო ჩემი თანამდებობა, ვინც ამ წუთშიც ვიცი რომ მიემართებიან და ამ წუთშიც აქციას მართავენ. რაც შეეხება ესე იგი კონკრეტულად ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ დაუბრუნდებით, იმიტომ გვაქვს ერთი წიგნი, მაგრამ მანამდე მინდა გავაკეთო ერთგვარი ანონსი, ესე იგი ორი წიგნის პრეზენტაცია, წარდგენა, ასე ვთქვათ, იქნება ხუთშაბათ ეს სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, აქვს წითელი დარბაზი, ასეთი, ნუ შინაარსი აღარ აქვს წითელი ალბათ, მაგრამ სახელი დარჩა. რატო გვეღიმება ეს საიდუმლოც გაამხილებს? ხო, ნუ ლაპარაკია ნატა ღეჩუაშვილზე, ქალბატონ ნატას ახალ კრებულზე, თუმცა ეს არ არის მისი პირველი კრებული, რომელიც ჩვენი განსას დედა ბრძანდება, გარდა იმისა, რომ არის ექიმი, პოეტი და ასე შემდეგ, და მინდა, ვისაც უყვარს პოეზია რასაკვირველია, განსაკუთრებით კარგად იცნობს მის შემოქმედებას, მიულოცო ახალი წიგნის დაბადება, თუ არ ვთქვი მესამეა და ვისაც წაუკითხავს დამეთანხმება. მე რამდენიმე ლექსი მაქვს წაკითხული და აი რამდენიმე წუთში უკვე რამდენიმე სერიოზული სიამოვნების მიღება მოვასწარე. ამიტომ ყველას ვურჩევ, ვისაც უყვარს მისი შემოქმედება, რომ ეს სიამოვნება არ მოიკლოს, ხუთშაბათ 7:30-ზე შეუძლია ესტუმროს სამედიცინო უნივერსიტეტის წითელ დარბაზს, რაც პრეზენტაცია წარადგენს ავტორი თავის ახალ წიგნს და ასე ექნება შემოქმედებითი საღამო. შემოქმედები საღამო თავისთავად დიახ და გვანცაც იქ იქნება აუცილებლად. კი ბატონო, ძალიან გვანცასაც მიულოცოთ, იმიტომ რომ წიგნი ხო თუ იმ შემთხვევაშიც კი როცა წიგნი არ არის პირველი, არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანისთვის, ბუნებრივია, ავტორისთვის ნებისმიერი წიგნი, ასე რომ წავიკითხე თვითონ მისივე ტექსტი, რომელიც ახლავს ამ წიგნს, იმასთან დაკავშირებით როგორ გამოხატავს, რა დამოკიდებულება აქვს თავისი ლექსების მიმართ და ადარებს შულებს და ახლა განსაზე მშვენიერი ჟულები აქ არ მეგულება, მაგრამ ნუ მაინც მადლობა. შემდეგ წიგნი ასევე მინდა, ესე იგი დღეს მინდა ჩვენს, ესე იგი ჩვენი ისტორიოგრაფიით განსაკუთრებით დაინტერესებულ ადამიანებს იმის გასარკვევად, თუ სიმამდეში რა იყო ეს საბჭოთა ოკუპაცია, სიმამდეში რა წარმოადგენს საბჭოთა სახელმწიფო და როგორი იყო საბჭოთა რეჟიმის დამოუკიდებლობა ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩვენი ქვეყნის თავისუფლების დამოუკიდებლობის და ასე შემდეგ მიმართ, ძალიან კარგი წყარო, ისტორიული წყარო გაჩნდა კრებულის სახით, რომელსაც ჰქვია ინტერვიუ მამასთან, რომლის ავტორიც გახლავთ ბატონი გელა ჩარკვიანი, ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი ადამიანი, ჩვენი საყვარელი ძვირფასი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ირაკლი ჩარკვიანის მამა, ჩვენი შესანიშნავი მუსიკოსის და შემსრულებლის და წიგნი არის, ესე იგი, ირაკლის ბაბუის და გელა ჩარკვიანის მამის შესახებ, უბრალოდ ეს არის ინტერვიუები, ჩანაწერები, რომელიც გააკეთა შვილმა ბატონმა გელამ ჯერ კიდევ მამამისის სიცოცხლეში. მამამისი კანდი ჩარკვიანი იყო, ესე იგი, საბჭოთა პერიოდში, გავარვარებულ საბჭოთა პერიოდში 1938 წლიდან 1942 წლამდე იყო საქართველოს ცენტრალური, ესე კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის დივანი. ანუ მთავარი პირი იყო წარმოედგინეთ ესე სტალინის დროს, სტალინისა და ბერიას დროს მთავარი, ესე იგი, ლიდერი იყო კომუნისტური პარტიის, მაშინდელი მართველი პარტიის საქართველოში. წარმოედგინეთ, მან, ესე იგი, რამდენჯერმე წელიწადში უხდებოდა შეხვედრა სტალინთან, ბერიასთან, ასე შემდეგ, ნუ ჩადიოდა მოსკოვში ბუნებრივია. და გელა ჩარკვიანმა ეს მისი დასახურება მიხვდა, რომ ესე იგი გავიდოდა დროდეს აუცილებლად გახდებოდა ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტები იმისათვის, რომ გაგეგო სიმბოლოში რა ხდებოდა, რატო არ უყვარდა სიმბოლოში, მაგალითად სულ მარტივად რო ვთქვა, რატო არ უყვარდა სტალინის ვაჟებშაველა. ეს არის, აი, პირადად მოსმენილი, ესე იგი, კანდიდ ჩარკვიანს სტალინისაგან, პირადად კანდიდ ჩარკვიანს დაავალა სტალინმა, რო დაბრუნდებოდა, ესე იგი, მოსკოვიდან საქართველოში, დაეწყო, ესე იგი, აგიტაცია ვაჟებშაველას წინააღმდეგ. რატო ხდებოდა, რატო ძულდა ვაჟებშაველა? სხვაშორის, ეს ფრაზებიც არის, ესე იგი, რასაც თვლიდა ყველაზე დიდ მინუსად მის შემოქმედებაში ვაჟებშაველას, ამართლა გენიალური ადამიანის შემოქმედებაში, თვლიდა, რომ ეს არის პოვიციული ამბავი მის შემოქმედება, ეს არის სადღაც სოფელში ჩაკეტილი ერთი სოფლის და ერთი თემის პრობლემები და ასე შემდეგ და ეს არის ვიწრო ლიტერატურული გამოვლინება, როგორც ამბობდა და დაარა საკაცობრიო და გენიალური, როგორც ქართველები თვლიან ვაჟებშაველასო და თვაშოს სულ ახსენდება ხომ ამასთან დაკავშირებით ბერნარდ შოუს სიტყვები. ბერნარდ შოუ ამბობდა, რომ თუ გინდა რომ ავტორსო თუ სურს რომ გახდეს საკაცობრიო და მას თემოსოფლიო მოუსმინოს, წაიკითხონ ის წიგნები თავის სოფელზე უნდა დაწეროს, აი ყველაზე ახლო გარემოში და მაშინ ყველაზე დიდი შანსი აქვს რომ ეს გახდეს მთელი მსოფლიოსთვის მისაღები. ეს არის ბევრი მაგალითი არის. კი, ძალიან ბევრი მაგალითი, შორსულად წავიდეთ იგივე ქართული ავტორი გავიხსენოთ, ნოდარ დუმბაძის მეებები ელკოდენ, როცა თარგმნის იაპონურად,
ყველა ესე იაპონელ მკითხველი გამოთქვამდა ერთი გეგი ვარა უც რომ ეს მის ბებიის შესახებ იყო დაწერილი იმდენად ახლობელი ხო წარმოიდგინე გურიდან სუბსენი შორეული იაპონიაში ხიდისთავია მათი სოფელი ხო ხიდისთავში აღწერილი ესე ხიდისთავის ბავშვობის თავარი მოგონებები რაც ბებიასთან აკავშირებს მე დადუმოს აღმოჩნდა ყველაზე ახლობელი ტოკიოში დაბადებული და გაზრდილი იაპონელი მკითხველისთვის და ამას ამბობდა ზუსტად ბერნარდ შოუ და ამიტომ არ ამხოლოდ ამას გაიგებს ჩვენ მკითხველი ესე იგი სტალინთან დაკავშირებით არამედ იმ უამრავი ფაქტის შესახებ იმ რეპრესიების შესახებ იმ საშინელების შესახებ რომელიც ხდებოდა მაშინდელ საბჭოთა კავშირში და განსაკუთრებით საქართველოში და ესე იგი რა დამოკიდებულება ქონდა სინამდვილეში და ჩვენ ხო სულ მითოლოგიებში ვცხოვრობთ რომ აი ეს უნდა სტალინის ეს უნდა ბერიას არ დაცალდა და ამდენი რეალურად იმ ხალხს რისი გაკეთებაც შეეძლოთ ხო საქართველოსთვის რეალურად მაძე იყო დამოკიდებული მაძე იყო დამოკიდებული და თუ უნდა დასაკვირად შეეძლოთ გაეკეთებინათ კიდეს ამიტომ ეს არ არის ჩვენი დამოკიდებული ეს არ არის სადღეგრძელოების და ესე სუფრაზე ქების ობიექტები ეს არის ნამდვილი ამბები მოსმენილი კანდი ჩარკვენის ხო წარმოიდგინეთ ყველაზე მთავარი პირი იყო საქართველოსში 1918 წლიდან 1952 წლამდე აი მას რამდენჯერმე ევალებოდა და უწევდა სტალინთან შეხვედრა და აი მისი ესე ყველაზე ცოცხალი ისტორია ამ ურთიერთობის სტალინის დამოკიდებულების მისი აზრების და ეს აღწერა ჩაიწერა გელა ჩარკვენამ და ესე იგი მასში სტალინთან დაკავშირებული არა მხოლოდ ისა ნინო სხვა ისინია მაგრამ ნუ მე ვიზახე ხო რაც აკვირული ამბები რაღაც ეკითხებოდა ესე იგი აყოლებს გელა ჩარკვენი მამამის რომ ესე იგი რაღაცსაც თვლიდა რომ მნიშვნელოვანი იყო ამის შესახებ მამამის საკმაოდ არ დაკარგული კი სხვა ამბებიც არის რასაკვირულია რატო არ ჩამოვიდა მაგათ თბილისში თბილისში ხო შუადღია და ვერ მოუყვები ამ ამბავს, იმიტომ რომ ბავშვებს არ ძინავთ, თორე საგამრეყოს მოუყვებოდი ზუსტად ისე თბილისში რატო არ ჩამოვიდა სტალინი, აქ ისეთი ამბავი გადახდა 1921 წელს, როცა ჩამოვიდა სხვათა შორის ნაძალადევში, იქ მოუწეს შეხვედრა და რაც იქ დაემართა, ამიტომ მას ბუნებრივია აღარც გაჩენია სულული, ნუ თბილისში თუნდაც საქართველოს ჩამოდიოდა ხოლმე, ჩადიოდა აღწერილი აქვს ხო ზღვაზე ჩადიოდა, სოხუმში ჩადიოდა, წყალტუბოში და ბორჯომშიც იყო თუ წალდოში ერთხელ ჩამოვიდა და ისეთი სიცხე დახტა რომ ვერ გაუძლო და ესე იგი აი მთელი ისტორიები ესე იგი აი ძალიან საინტერესოა ესე იგი ის ისტორიების ამბები რომელიც ჩვენ გაგურნილი გვაქვს ყურმოყვი და ხო ის რაღაც მითოლოგიაში და ლეგენდებში გაქვს სინამდვილეში როგორ იყო ხო აი ეს არის ამ წიგნი დღეს არის ამ წიგნის პრეზენტაცია შვიცარიაზე იუსტიციის სახლში იცით იუსტიციის სახლი ახალი დიდი სახლი რო არის სანაპიროზე სანაპიროზე მარჯვენა სანაპიროზე აი იქ იქნება შვიცარიაზე აქვს კაფე და ხო ის იუსტიციის სახლი ესეთი ის არის რა ქვია ნამდვილად პროგრესული ნაბიჯია რო შეხვალ ხუწუჩი მოგესახურება ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით. თან შეიძლება რომ კაფეში თან იჯდე თან ყავადალი და თან პასპორტი მოიტყო. მენიუში წერია. ხო, მენიუში წერია, კი, მეც ნამყოფია და ეს გადავამოწე, უბრალოდ შევესწარი ამ იმას თორე. ხო, მე სხვა კი, ნამდვილად ასე ხდებოდა ამ ხრივის, ახლა ხო ის ბევრი ის მეც მოვისმენი ამ შენობასთან დაკავშირებით, ალბათ თქვენც მოგისმენთ, არის ხოლმე ლანძღვა გინება და ერთი ამბავი და არაფერი ახლა ამას კი არა, ელფენი რომ დადგეს პარიზში, ისე ლანძღავდნენ. ცხონებული ელფელს რომ სახლიდან ვერ გამოდიოდა და დღემდე ლანძღავდა. საქართველოს ვერ ჩამოვიდა იცი ალბათ ელფელი აქ დაპატიჟებული იყო იმის გამო რომ ხიდი უნდა აეშენებინა. ეს ხიდი არის, მაგრამ თვითონ ვერ ჩამოვიდა. ხიდი გამოგვიგზავნა, მაგრამ სახლიდან ვერ გამოვიდა. ხალხი დამძებს მოსაკლავად და ელფელი დავდგინე მეო და და გაიარა. მე ხან თავარი სიმბოლოა პარიზისთან. ნუ ასე რომ ყველაფერი ხიდი არის ესე იგი თუ რომ წაგვერსა და ცემ შორის, აი ვინცაც უვლია მატარებლით, ვინც ეს მატარებელი კიდე არ შეყოს მე მგონი. აი კუკუშკა ეგრეთ წოდებული. აი იქ ალბათ შეუმჩნევა ულამაზესი ხიდი ამ ელფელის მიერ აგებული ხიდი, რომელიც გამოგვიგზავნეს და აქ მე აშეს იყო თუ არ ვწდები თუ არ ვწდები 1900-ის დასაწყისი 1909 წელი შეიძლება 11 წელი ზუსტად თარიღი არ მახსოვს მაგრამ ეს ხიდი ნამდვილად არსებობს უდა მიიხვდები რომ ეიფელისა ძალიან კლასიკური ძალიან ლამაზია და ყარადგას დღემდე და ძალიან სკერტანიანი წიგნი გადმოგვიგო ხო ეხლა რაც შეიძლება აი რადგან ვახსენე დღევანდელი დღე და დღევანდელი პრობლემები რომელიც ისევ გვაქვს და ესე იგი ისევ გრძელდება რო არავინ იცით ალბათ რომ სულ ისმის ხოლმე ეს შეკითხვა ამ ბოლო ომთან დაკავშირებით რომელიც გქონდა საბრძოლო მოქმედებებთან დაკავშირებით რომელიც გქონდა 2008 წელს რუსეთთან და სულ არის შეკ აღარ დამთავრდა შეკითხვა ვინ დაიწყო ომი სიამდვილეში ამ შეკითხვას აქვს ძალიან მარტივი პასუხი ეს ომი დაიწყო 1801 წლის 12 სექტემბერს ამ დღეს 1801 წელს ესე იგი ალექსანდრე რუსეთის იმპერატორის მანიფესტით გამოქვდა აღმოსავლეთ საქართველოს
როგორც დამოუკიდებელი სამეფო კავკახეთი, ნუ შემდეგ მე მიემატა რამდენიმე წელიწადში იმერეთი და საქართველოს ესე იგი სახელმწიფოებრივი არსებობა შეწყვიტა რუსეთის იმპერატორმა მანიფესტით და იმავე წელს ხმელთაშუა შემოიყვანა 10000 ჯარისკაცი საქართველოს ასაღებად. ეს პირდაპირ არის წერილებში, არსად არ მალავენ რუსების ხმელთაშუა განსხვავებით, ესე იგი პავლე პირველისაგან ალექსანდრე პირველი თავიდან შეეცადა, რომ ეს ჩვენი ოკუპაცია და ანექსია ყოფილიყო რაღაცნაირად შეფუთული, ასე თქვა, თანამედროვე ტერმინი რო ვიხმაროთ. იმიტომ მანამდე ეს მანიფესტი პავლე პირველმა გამოსცა უფრო ადრე, რომელსაც არ დასცალდა საქართველოს დაპყრობა, იმიტომ რომ მოკლეს. მაგრამ ამ ალექსანდრემ ჩვეულებად გააგზავნა, როგორც ეს გზა გრძელდება და გრძელდება, არაფერი, რაც პავლე პირველმა დაიწყო, იმას აგრძელებს პუტინი, არაფერი მათთვის სამხრივ სიახლე არ არის. აბსოლუტურად იგივეს. ამიტომაც ეს ამ შეკითხვას აქვს მარტივი პასუხი. 1801 წელს დაიწყო, რა საკვირველია. ეს ომი, რუსეთ საქართველოს ომი, როცა რუსებმა გააუქმეს ჩვენი სახელმწიფოებრობა და შემოიყვანეს ჯარი და დაიწყო საქართველოს ანექსია და ოკუპაცია და იმავე დღეს დაიწყო საქართველოს ეროვნული გამათავისუფლებელი ბრძოლა და დაიწყო ბრძოლა იმისათვის, რომ საქართველო კვლავ დამოუკიდებელი გამხდარიყო. ძალიან საინტერესოა, აი ერთი რაღმის ხაზგასმამი და არმი ამ ომზე ვერ ვილაპარაკო, მაგრამ ის რაც შეეშალა სააკაშოს 2008 წელს, ანუ როგორც მოატყვეს რუსებმა, ეს არ არის პირველი ილეთი, ასე თქვა, და ეს არის ბევრი ძველი ილეთი. პირველად ერეკლეს მეფეც მოატყუეს და იმის მერე ნოე ჯორდანია და ყველა მოატყუეს შევარნაძე სააკაშვილს და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ისე მოატყუებენ, როგორც ყველა ხელისუფლება მოატყუეს საქართველოს ისტორიაში, ვისაც ჰქონია რუსეთის სახელმწიფოსთან ურთიერთობა. ჩვენ ძალიან ხშირად ვახსენებთ ხოლმე რუს პოეტებს, ხშირად საუბრობთ რუს ავტორებს, ლიტერატურას ასე შემდეგ, მაგრამ რუსული სახელმწიფო, რომელიც არის ჩვენი სამშობლოს დამპყრობელი, ცალსახად უნდა იყოს ცალსახად ჩვენ სტუდიებში, ჩვენ ცნობერებში, როგორც ხოდა მოატყუეში რას გულისხმობ? როგორ მოატყუეს სამწუხაროდ ისევე როგორც ერეკლე მეფე სინამდვილეში ჩვენ ახლა ხშირად არის ხოლმე ჟირინოვსკი გამოდის ხოლმე კრავის სიმაზე ამბობ შენ გადაცმულგელზე თუ რას გულისხმობ მოატყუეს? ანუ გულისხმობ იმას, რომ ძალიან მარტივად წამოვიგეთ იმ პროვოკაციაზე, ნუ შეიძლება მარტივად არ წამოვიგეთ, რა საკვირველია ხო, მარტო შე სააკაშოს ხო არ მოუნდა, რომ დამთავრებული დამთავრებულიყო ის, რაც გრძელდებოდა წლების მანძილზე, რა საკვირველია. მე იმ დღეებში ხა ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება რო გამოვხატო, მე იმ დღეებში იმდენი ადამიანის შეხვდა, რომელიც დარწმუნებული იყო სააკაშვილით, რომ უკვე ყველაფერი გარკვეული იყო რუსებთან, როგორც ამ ტერმინს ხმარობდნენ ხოლმე, სულ ეს მესმოდა, რომ ალბათ რუსებთან გაიასნებულა, თორე ამ ასე მარტივად ხო არ იქნებოდა. და იმდენად არ მინდოდა ხალხსაც დაეჯერებინა, რომ ვერც ხსნივი, რომ ეს არის ტული, რომელიც ჯერ კიდევ ერეკლე მეფის დროს დაიწყო. არ არსებობს საქართველოში, ვერასოდეს ვერ იქნება დამოუკიდებელ საქართველოს ვერანაირი ლიდერი, ვერც ერეკლე მეფე, ვერც სააკაშვილი, ვერც ჩევარნაძე, ვერც ბიძნაივანიშვილი, ვერავი, რომელიც შეძლებს ამ პრობლემის მოგვარებას. ეს არის გამორიცხული. გამორიცხული, იმიტომ გამორიცხულია, რომ შეიცვალოს რუსეთში, აი 300 წელად არ შეიცვლა ესეთი სხვა ტიპის სახელმწიფო არ იქნება, ვისაც ჩვენთან არ იქნება იგივე განზრახვები, ანუ იმპერიული დამოკიდებულება. ეს მე წარმოუდგენად მიმაჩნია. ერთ-ერთი შესაძლებლობა გვაქვს, რომ ამ საფრთხეს თავი დავახციოთ, რომ მართლა რეალურად გადავდგათ ნაბიჯები ევროპისკენ. სხვა გამოსავალი ჩვენ არ აქვს, იმიტომ რომ თუ მოვასწარებთ და იმ ჩვენს ისტორიულ სახლში დაუბრუნდით, თუ მოახერხეთ, მაშინ ისეთი ოჯახის წევრები ხდებით, რომ ავტომატურად სხვა დაცვის მექანიზმი ამოქმინო. წინააღმდეგ შემთხვევაში ახლა ხო ჩვენ ახლა რა უნდა, ახლა ადამიანები ამ წუთშიც არიან დოანში წასვლები, რა არის ეს მშვიდობიანი აქცია ხო ბუნებრივია? ხო გახსოვთ სააკაშვილს რამდენი მილიარდები ჩადეს ჯარში და ყველა აღზევ რეკლამა მიდიოდა, ყველასო ჯარში ეპატიჟებოდნენ და რა არ შევიძინეთ, მაგრამ სამ დღეში გაგვიფრეს ის, ანუ ჩვენ არა ვართ ამ ეტაპზე, ნამდვილად არა ვართ ქვეყანა, რომელიც ამ პრობლემის მოგვარებას შეძლებს ძალის გამოყენებით. პირიქით, ჩვენ ავირჩიოთ სხვა არჩევანი უნდა გავაკეთოთ. ის სხვა არჩევანი არის ყველა სხვა მშვიდობიანი მეთოდი, რომელიც დაუსრულებლად უნდა გამოვიყენოთ. გეთანხმებათ, ჩვენ ჩავაგდეთ 1-2 მათი ბომბდამშენი. არა, ეს გულის გასაფხანა თუ მეუნები, ნინო, რა საკვირველია. გულის გასაფხანა არ გეუნები, ახლა ლიტერატურაზე საუბრობ და არ პოლიტიკაზე. ეს რომ ისე ვარ დაემართოთ, ესე იგი, ჩვენს მომავალ ლიდერებს ისე რომ არ შეცდნენ სააკაშვილივით, ერეკლე მეფესავით, ზუსტად რო იცოდნენ სინამდვილეში რა მოხდა, როგორ დაიწყო ეს ომი 1801 წელს, აი ამის გასაგებად, ამის შესასწრებლად გამოვიდა შესანიშნავი წიგნი სხვათაშორის, მინდა მიულოცო ყველას, ვისაც აინტერესებს საქართველოს ისტორია და განსაკუთრებით უახლესი ისტორია, წიგნი ასე ქვია პირდაპირ: საქართველო და ქართველები. ავტორთა ჯგუფი არის ამ წიგნის ავტორი,
სამი ადამიანი ამ წიგნის ავტორი, ზალაბაშიძე წინა სიტყვაობა აქვს და რაც ყველაზე მეტად მომეწონა, ესე იგი ეს არის ძალიან პოპულარული, ესე იგი არა ისეთი სამეცნიერო კვლევა ჩვენი წარსულის, როგორცაც მიჩვეულები ვართ, ან მეორე უკიდურესობა ისეთი, როგორცაც მაგალითად ჩვენი უფროსი თავისი წერილები აკეთებდნენ ხოლმე, ქმნიდნენ სათავგადასავლო ისტორია, სადაც ქართველი იყო უკიდურესად ჰეროიკული, უკიდურესად ნათელფერებში წარმოდგენილი ყველა ეტაპზე, ყველა საფეხურზე და გეკნებოდა წარმოდგენა ილუზიური, როგორც ახლა შეგვექნა ბოლო პერიოდში, როგორც წინა ხელისუფლება ჯეროდა, რომ იმას დავამარცხებთ, რა ქვია, პუტინს დავამარცხოთ, მე მაქვს ერთი თავრობის წევრი, გამოდიოდა რომ მიჯდოს, ამბობდა ასეთ ფრაზას. ამოსო კავკასიონის ქესო, ჩიტი ვერ გადმოაფრინდება, არათუ პუტინის თვითფრინავიოდა. ახლა ასე ზედაპირული წარმოდგენა რა გვაქვს შენს მოწინააღმდეგესთან და თავარ ტენთან. რასაკვირველია, წაადეთ ახლა ბუნებრივია დაგემართო. ეს უარ დაგემართოს, ამიტომ აი ასეთი ისტორია არის, ასეთი სახელმწიფო არის სამაგალითო, რომ აქ არ არის გაზვიადებული, აქ წერია ისიც, რაც შეშტომებით საუკუნეების მანძილზე დაგვიშვია, როცა ჩვენ მიქცეულით არა ადეკვატურად, როცა ჩვენ მიქცეულით მართლა აუხსნელად და დაუჯერებად. და ასევე არის შესანიშნავი ფურცლები, რომელიც ახასიათებს, რომელიც თანამდები არის ჩვენი ისტორიისა და სადაც ქართველი მარტივ დასკვნას გააკეთებს, ანუ ექნება საშუალება, რომ ანალიზი გააკეთოს, ექნება საშუალება დაიჯეროს, რომ მასზე არის ყველაფერი დამოკიდებული და არა ვიღაცხვებზე, რომელიც პრობლემა ჩვენს მაგალითად შეფენ ძლიერ სახელმწიფოს. ძალიან მინდა რომ თვალსაზრისით ისტორიკოსები ყოველთვის წოდავდნენ საქართველოს. ხო და მინდა რომ ძალიან ცოტა დაგვშა, მოკლედ ამ წიგს ყველას უსურვებ, მოკლედ ვისაც არ უნდა რომ შეულ ამაზე, ვისაც ნამდვილი ისტორია, აი ჯავახიშვილის პრინციპია, ივან ჯავახიშვილი, არა ისეთი როგორც მოეწონება ქართველს, არამედ ისეთი როგორც სინამდვილეში იყო, აი ეს ასეთი წიგნია, რადგან ცოტა დრო დაგვშა, მინდა თქვა რომ გამოვიდა შესანიშნავი წიგნი მშვენიერი მოთხრობების კრებული და რატო არის ეს მნიშვნელოვანი, თამარ ყურაშვილის რეაქტიული პარანოიას გულისხმობ, უკვე იყო ამ წიგნის წარდგენა და ეს არის მოთხრობების კრებული და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ეს თვითონ სათაურად გამოყენებული მოთხრობა, რომელიც არის იმ პრობლემის შესახებ, ერთ-ერთი მთავარი პრობლემის შესახებ, რაც არსებობს საქართველოს, ეს არის ნარკომანია და დამოკიდებულების შესახებ, იმიტომ რომ რაც გავიარეთ, ხო, ასეთი დამოკიდებულებს, რომ ჩვენ ვებძვით ადამიანებს, ამატყუფ ადამიანებს ხშირად და არა ხშირ შემთხვევაში და არა პრობლემას. ეს არის არ არის შედეგის მომტანი. ახლა იმაზე მეტ ადამიანს ვერ დაიჭერს ეს ხელშობა, რამდენი საათაშმა დაიჭერა და რეალური შედეგი ჩვენ ამის გამო არ გვაქვს. კი არ შეიცვალა, რომ შემცირდა ნარკომანების რიცხვი საქართველოში, არამედ ყველაზე მახინჯი ფორმები იყო და ადამიანები ქუტებიან ისეთი ნივთიერებების გამო, ისეთი, რომელიც მანამდე არც არსებობდა. და საშინელი შედეგები გვაქვს, იმიტომ რომ ისევი ეს დამოკიდება არ იცვლება. ჩვენ ისევ გვგონია, რომ ნარკომანი არის ცალსახად კრიმინალი და ცალსახად ეკუთვნის ერთი ნაყასი ჯუთ 10 წელი ციხე, რაც არის გადაიმსორ ბარბაროსული, უბრალოდ არა სულად არაადეკვატული ჩვენი მასშტაბების გათვალისწინებით. ჩვენ ცივი რიცხოვანი ხალხი, ის ადამიანი რესურსები, რომელიც ემსხვერპლენ აი ამ პოლიტიკას და ეხლაც მიმდინარეობს ეს პროცესი, არის უბრალოდ სრულად აუნაზღაურებული. ეს არის საშინელება, რაც ჩვენ შეგვიძლია. აი შორზე ხარ, თანხმობის ნიშნად ხელს ჩამოგართმევ. ამიტომაც, რადგან თამუნას წიგნი ვახსენე და მოვიტანე სპეციალურად, მინდა რომ აი მიულოცო, ესე იგი, ასევე ადამიანებს, რომლებიც ელოდნენ ამ წიგს, ნიკა სამუშიამ თარგმნა უკვე წიგნი და დიოგენემ გამოსცა წიგნი, რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ და აქ პირდაპირ ერთგან მოუწოდეთ გამომცემლებს, რომ გამოეცათ ქართულად. ეს არის უილიამ ბეროუზის ცნობილი წიგნი, ერთ-ერთი მთავარი მსოფლიო ბესტსელერი, ჯანკი, ამერიკელი წერის წიგნი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ლიდერის თაობის, რომელმაც ნამდვილად შეცვალა ამერიკა და იმედია, რომ საქართველოში შეიცვლება. აქ ისეთი შიშველი სიმართლეა, ისეთი საშინელი სიმართლეა, ნარკომანების, ესეთი ნარკო დამოკიდებული ადამიანის ისეთი აღსარებაა, რომ ეს არის გამონადგურებად მოქმედებს ნამდვილად ადამიანს. და მე მინდა ეს მარტო, ესე იგი, ნარკომანებმა კი არ წაიკითხონ, ვინც ვერანებებს, არამედ იმ ადამიანებმაც, რომლებიც უყურებენ ნარკომანებს როგორც შემოსავლის წყაროს და გასაგებია, რომ ძალიან დიდი შემოსავალია ბიუჯეტისთვის და გასაგებია, რომ ასე ცალსახად ეს პრობლემა არ მოგვარდება, იმიტომ საქართველოში ისეთი ნარკოტიკის მსხვერპლია, ისეთი დიდი რაოდენობა, რომელიც ანალოგი არ არსებობს დედამიწაზე. ხო გესმის, მაგალითად, ეხლა როცა აიგზავნა, თქვათ, აი მძიმე ნარკოტიკებს, ხო, რაზეც წერდა, თქვათ, აი უილიამ ბეროუზს, ასეთ ნარკოტიკებს შეიძლება საქართველოში აღარ არსებობს, ვეღარ მოიპოვებ ჰეროინს მაგალითად, მაგრამ გაჩნდა ბიო ასეთი ნარკოტიკი, რომელიც მოსაწევია და რომელიც სულად უწყინარია სხვა ხალხისთვის, სხვა მომხმარებლებისთვის, მაგრამ ქართველებს აღმოჩნდა მომაკვდინებელი და უკვე მსხვერპლი მოიტანა, სულად უწყინარია ბიომაცკი. ამიტომაც მე ვერ ვიტყვი, რომ ცალსახად ასე უნდა მოხდეს, მაგრამ დეკრიმინალიზაცია არის აუცილებელი და დეკრიმინალიზაცია არის პირველი ნაბიჯი და მე მეორე ნაბიჯსაც გადავდგამთ, იმიტომ რომ უბრალოდ ამოუწყდებით, აი სხვა ასეთი დამოკიდებულება თუ შევინარჩუნებთ, ამოუწყდებით. გენოციდია პრინციპში, რაც ჩვენ გვჭირს. დღეს დაცოტურაშვილი ძალიან პესიმისტურ განწყობაზეა, მაგრამ
ჩვენ ყველაზე სოფლიოში ყველაზე კარგი წიგნების და ლიტერატურის მიმოხილვა გვაქვს ორ შაბათს, იმიტომ რომ წიგნებთან ერთად აქ ყოველთვის ადეკვატური საუბარია ცხოვრებაზეც, იმაზე, რაც ჩვენ გარშემო მოგვაკრია. დიდი მადლობა და თუ არაზრს ადაგჩება ბევრ წიგზე დრო, იმიტომ რომ ყველაფერზე ერთად ლაპარაკობ და ამიტომ გვიყარხარ. ხვალამდე გემში დავიდეთ. ხვალამდე. ნახვამდის.